Estafeta. Sportuli talk show საზოგადოებრივ რადიოში. Ყოველ საღამოს 8:00 საათზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარს, საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი კახა ბერიძე. Ჩვენ დღეს არა მარტო ქართულ სპორტში მიმდინარე მოვლენების შესახებ ვისაუბრებთ, არამედ ავსტრალიის ღია პირველობას საჩევა ფაზებთან, ასე რომ შემოგვიერთდით 240-41-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1 წერტილი ჯიზე გამოგვიგზავნეთ. Თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. Ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. Სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 10 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. Ახლა მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. Მოდი თავდაპირველად დღეს გამართული პრესკონფერენციის შესახებ ვთქვათ. Ჩვენი ოლიმპიელები მორიგში ჯიბზე წავიდნენ. Მართალია, ეს არის ამთვის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი, მაგრამ ვერ ვიტყვით რომ გვაქვს მედლების მოლოდინი, მაგრამ შედეგის მოლოდინი და რაღაც სიახლის მოლოდინი ნამდვილად არის. Დიდი მადლობა სტუდიაში გადაცემაში მოწვევისთვის, მივესალმები რა თქმა უნდა რადიომსმენელებს. Დაგეთანხმებით, რომ განსაკუთრებული მოლოდინი, რა თქმა უნდა, ზამთრის ოლიმპიური ფესტივალზე ამ ეტაპზე არ გვაქვს და სამწუხაროდ ბოლო პერიოდი და ძალიან დიდი პერიოდი ქართული სპორტისა ყოველთვის ისე არის, რომ ზამთრის სპორტში შედარებით მოვიკოჭლებთ ხოლმე ვიდრე რა თქმა უნდა ზაფხულის სპორტში. ამას თავისი ლოგიკური ახსნებიც აქვს, სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზები, ბუნებრივია ხა ამაზე საუბარი, ძალიან შორს წაგვიყვანს. თუმცა ის რომ აუცილებლად ახლა არა აქვს მაგას მნიშვნელობა, თქვი ჩვენი გვექნება ამა თუ იმ ქვეყანას ზოგადად ექნება თუ არა, აქვს თუ არა რაიმე მოლოდინი მედლებისა, აუცილებელი არის, როდესაც ხარ დიდი ოლიმპიური ოჯახის წევრი, რა თქმა უნდა აუცილებელია რომ იმ ორგანიზაციის ეგიდით გამართულ ყველა სპორტულ შეჯიბრში მიიღო მონაწილეობა. და მით უფრო მით უმეტეს ისეთ სერიოზულ და უმნიშვნელოვანეს ფორუმში, როგორც არის ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი. ეხა ალბათ ყველა სპორტის გულშემატკივრისთვის ძალიან კარგად არის ცნობილი, რომ რამდენიმე თვეში ანალოგიური ფესტივალი ოღონდ ზაფხულისა გამართება თბილისში. ამაზე რა თქმა უნდა ალბათ შემდეგ მოგვიანებით ვისაუბრებთ. 25 იანვარს გაიხსნება ავსტრია-ლიხტენშტაინში ევროპის ზამთრის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი. Ну, максимум, როგორც იცით, დიდხანს არ გრძელდება, 5-6 დღის მანძილზე გრძელდება ხოლმე მსგავსი ფესტივალები. Და რა თქმა უნდა, კარგია რომ იმ 57 ქვეყნის 1300-ზე მეტ სპორტსმენ შორის, რომელიც ამ დღეებში თავს მოიყრის ალპებში, იქნებიან ქართველი სპორტსმენებიც, ეს ძალიან მისასალმებელია. 4 სპორტსმენით გამგზავრება საქართველოს დელეგაცია ამ ხვალგამთენიისას ავსტრიისკენ, ავსტრია-ლიხტენშტაინისკენ, და დღეს სწორედ გამართა პრესკონფერენცია ამ თემასთან დაკავშირებით ცეოკის ოფისში და ერთგვარად ჟურნალისტებისთვის წარდგენა იმ სპორტსმენებისა, რომლებიც მიიღებენ მონაწილეობას. სულ 4 სპორტსმენი იქნება სამთო სათხილამურო სპორტში, სნოუბორდსა და ფიგურულ ციგურაობაში. მოლოდინს რაც ბატონმა ლერი ხაბელოვმა სეოკის პრეზიდენტად დღეს აღნიშნა, რომელიც გახლავთ ამ დელეგაციის ხელმძღვანელი. კი ბატონო, დელეგაციის ხელმძღვანელი ბუნებრივია, აღნიშნა რომ განსაკუთრებული მოლოდინები რა თქმა უნდა ხა ილუზიებში არ დაუფრინავთ და არ გვაქვს, თუმცა იმედი უნდა ვიქონიოთ და იმედს გამოთქვამთ რომ ეს ფესტივალი მის წინამორბედ ზამთრის ფესტივალზე ჩვენთვის უფრო წარმატებული გამოდგება და თლად თქვათ ესე თქვათ მედლებს თუ ვერ მოვიპოვებთ შედ
შედეგები იგივე სამთესათ ხილამურო სპორტში ფიგურულ სიგურაობაში და სნოუბორდში გაუმჯობესდება. ნახოთ, არ ბევრი დრო არ არის დარჩენილი, ორშაბათს კვირას გაიხსნება ფესტივალი და ნახოთ თუ რა შედეგებით დაბრუნდებიან, რა შედეგებს აჩვენებენ ჩვენი სპორტსმენები. ფორუმზე. თუმცა 1997 წელს მედალი ჰქონდა მსგავსი რანგის შეჯიბრზე და დღემდე შეიძლება ითქვას, რომ ეს ერთადერთი ჯილდოა საქართველოს ოლიმპიურ ყულაპაში. საერთო ჯამში მსგავსი ძალიან დიდი მაღალი რანგის ფორუმებზე საქართველოს ჯერჯერობით ვიცით რომ ვერ დავიკვეხნით ძალიან უხმოსავლიანობით ორი მედალი არსებობს ხო სულ ერთი ელენე გედევანიშვილზე მოდის რომელიც მან ფიგურულ ციგურობაში ევროპის ჩემპიონატზე მოიპოვა და მეორე მედალიც ასევე ფიგურულ მოციგურავაზე ვახტანგ მურვანიძეზე გავს ახალგაზრდულ ფესტივალებზე ეს მოხდა 97 წელს შვედეთის გალაქ სუნცვალში მაშინ ვახტანგ მურვანიძემ მოიპოვა ვერცხლის მედალი ძალიან ახლოს იყო ოქროსთან თუმცა ბუნებრივია ის რა შედეგიც მან მაშინ დადო ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან ასე ვთქვათ გასახარი იყო ქართველი გულშემატკივრებისთვის მას შემდეგ სამწუხაროდ ისე ხდება რომ მსგავს ფესტივალებზე სამთრის სახეობებში უმედლოდ ვართ ვერ ახერხებენ ჩვენი სპორტსმენები მედლის მოპოვებას თუმცა იმედი ვიქონიოთ რომ ეს დანავსული პერიოდი თუ შეიძლება ეთქვას ადრე თუ გვიან გაყდება და ჩვენი სპორტსმენები უკვე სამთრის ფესტივალებს გაგვახარებენ პრინციპში აი ის ფიგურულ ციგურაობაში ირაკლი მაისურაძე მიიღოს მონაწილეობას ახლა ავსტრიალი ხტენშტეინში რომელიც მოსკოვში ემზადება და იქიდან შეუერთდება საქართველოს დელეგაციას და თქვენ ძალიან კარგად იცით რომ სპორტი მარტო ასე ვთქვათ ძალა და ვარჯიში და ასე შემდეგ არ არის ძალიან ბევრი ფაქტორებზია დამოკიდებული წარმატების მიღწევა პირველ რიგში რა თქმა უნდა იღბალი ფორტუნა კარგად მომზადება თავისთავად და ძალიან ბევრი ერთობლიობის კომპონენტი არის და ამას წინათ ჩვენ გქონდა საუბარი ქალბატონ მაკა გიორგუბიანთან ფიგურული სრიალის ფედერაციის პრეზიდენტთან და მან მაშინ აღნიშნა რომ ნახე ბუნებრივია მედალს ვერავინ ვერც ის კვირდება და არც ჩვენ ვგეგმავთ ახლა ამ ეტაპზე მაგრამ ნუ ეს რაღაც ცოტა იღბალის თუ დაგვაბერტყავს ასე ვთქვათ არ არის გამორიცხული კიდევ ერთხელ გეუბნები რომ ირაკლი სურათზემ შესაძლოა რაღაც მოახერხოს და სამეულში მაინც მაგრამ ნუ ეს ყოველ შემთხვევაში ვარაუდია ამის ძალიან დიდი ალბათობა არ არის მაგრამ შანსი არსებობს იმისა თლად უშანსოთ და 0% რა თქმა უნდა არ არის როგორი იყო თქვათ აი სხვა სპორტსმენების მზადების ეტაპები და რამდენად კმაყოფილები მიდიან ისინი კი ბატონო ჩვენ ოლიმპიური კომიტეტი ბუნებრივია მაქსიმალურად ვედექით მხარში სპორტსმენებს ეს ჩვენი ვალიც არის რამე თუ ოლიმპიური ფესტივალები დიდი ოლიმპიური თამაშები თუ მსგავსი ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალები პირველ რიგში ასე ვთქვათ ჩვენი მისახედია თუ შეიძლება ეთქვათ და სპორტსმენებიც ჩვენი მოსამზადებლები არიან და თავისთავად ოლიმპიური კომიტეტი უკან არაზრუს არის ხევს ხოლმე ვთქვათ შეკრებების მოწყობა იქნება თუ სხვა რაიმე შეჯიბრში სპორტსმენების მონაწილეობის დაფინანსება ესე იყო ამჯერადაც ჩვენ ბუნებრივია ხელი გავუმართეთ მათ დავაფინანსეთ სპორტსმენების თავად მათ აღნიშნეს კიდევ დღევანდელ პრესკონფერენციაზე იგივე სნოუბორდის ნაკრების მთავარმა მწვრთნელმა მათ აღნიშნა რომ სეოკინან ხელშეწყობა იყო მაქსიმალური და მადლობა გადაიხადა ამის გამო ასევე სამთო-მოთხილამურეებიც ბუნებრივია პრინციპში ბაკურიანელები არიან ეს ორივე სამთო-მოთხილამურე რომელიც მიიღებს მონაწილეობას და ბაკურიანში ხა პრინციპში მათ სამარჯიშო ასე ვთქვათ ის არაკლიათ პრაქტიკა მაგრამ ნუ მარტო ეს არ არის აუცილებელი ბუნებრივია საერთაშორისო შეჯიბრებშიც არის მონაწილეობის მიღება საჭირო შეკრებები ჩვენ რამდენჯერმე მათაც ხელი გავუმართეთ ოლიმპიურმა კომიტეტმა ასე რომ საერთო ჯამში მზადების მხრივ სეოგზე რაც იყო დამოკიდებული გაკეთდა ყველაფერი აწი უკვე ჯერი სპორტსმენებზე და ნახოთ რა სიზამენ ისინი მოახლოებულ ევროპის ფესტივალს. და თავადაც ბრძანეთ რომ რამდენიმე თვეში მართალია ეს არის აფხულის და უფრო მასშტაბური და უფრო ვთქვათ წარმომადგენლობითი, მაგრამ მსგავსი ფესტივალი უკვე თბილისში გაიმართება სამზადისი პიკს აღწევს და შეიძლება ითქვას რომ ყოველას ძალიან დიდი სურვილი აქვს სპორტსმენებსაც, მწვრთნელებსაც, საორგანიზაციო კომიტეტსაც, ოლიმპიურ კომიტეტსაც რომ ძალიან მალე დაიწყოს ეს ყველაფერი და ტრიუმფით დასრულდეს.
რაც უფრო ახლოვდება ბუნებრივია ტემპერატურა და ასე თქვა დუღილი, ტემპერატურის დუღილი რა თქმა უნდა იმატებს და მაგის ცემა, პულსის ცემა, გულის ცემა ყველაფერი ერთად რაც გინდათ ის უწოდოთ ბუნებრივია თბილისში ივლისის თვეში ძალიან არნახული შეიძლება ითქვას სპორტული ზეიმიელი სპორტის ქართველ გულშემატკივარს რომელიც და მსგავსი ზეიმი რომელიც არასდროს ჩატარებულა და შეიძლება кайხანს კიდე ძალიან დიდი ხანი თბილ საქართველოში ან არ აქვს მნიშვნელობა თბილისი იქნება თუ სხვა რეგიონი არ ჩატარდეს ნუ ხა ამ შემთხვევაში არ გულისხმობ მე საჭადრაკო ოლიმპიადას რომელიც 2018 წელს გამართება ის კონკრეტულად ერთი სპორტის სახეობა და აქ ეს არის მასიური ასე ვთქვათ ფესტივალი სადაც სპორტის ცხრა სახეობა იქნება გაწევრიანებული სხვათა შორის ბატონი იმზარ ზენაიშვილი რომელიც ასევე არის ბუნებრივია ოლიმპიურ დელეგაციაში ავსტრია ლიხტენშტეინის იქ გამართავს სხვადასხვა სახის შეხვედრებს IAAF-ის წარმომადგენლებთან ხელმძღვანელებთან და მიიღებს ასე ვთქვათ კიდე უფრო მეტ გამოცდილებას ჩამოვიდა თბილისში რომელიც მოახსენებს შემდეგ ბუნებრივია მას თბილისის 2015 საორგანიზაციო კომიტეტს ალბათ კარგად შუქდება პრესა ტელევიზიით არაკლია იმის გაშუქება თუ როგორი სამზადისი არის ზოგადად მოახლოებული ფესტივალის ამ ოლიმპიური სოფელიც უკვე თითქმის დასრულების პროცესშია ასევე ის სხვა სპორტის სპორტული არენები რომლებმაც უნდა უმასპინძლონ ამ ფორუმს და ყველაზე დიდი მონაპოვარი გარდა იმისა რომ ბუნებრივია ჩვენ ველოდებით მედლებს და აუცილებლად იქნება მედლები არც ერთი თბილისში გამართება რიგით მე-13 იქნება თბილისში გასამართი ოლიმპიური ფესტივალი და აქამდე გამართულ 12 ფესტივალზე თუმცა ერთში ჩვენ მონაწილეობა ვერ მივიღეთ ანუ აქამდე 11 ჯერ გვაქვს ჩვენ მიღებული მსგავს ოლიმპიურ ფესტივალებში მონაწილეობა მიღებული და არც ერთხელ ისე არ მოხდა რა რომ საქართველოს დელეგაცია მედლების გარეშე დაბრუნებულიყო და ეხლა რა გაღმერთი უნდა გაგვიწყდეს ბუნებრივია როდესაც შინ თბილისში ჩვენი გულშემატკივრების თვალწინ ასპარეზებენ ქართველი სპორტსმენები, ჭაბუკი სპორტსმენები და ეს ბუნებრივია მათთვის დამატებითი მოტივაციაც იქნება ორი აზრი არ არსებობს ამაში და ჩვენ ვარაუდობთ რომ საუკეთესო შედეგი აქამდე იყო 4 ოქროს მედალი რომელიც 2001 წელს მურსიაში მოიპოვა საქართველოს დელეგაციამ და ჩვენ ვარაუდობთ სურვილიც გვაქვს და ამის ყველა წინაპირობაა შექმნილი რომ თბილისში თბილისის ფესტივალზე საქართველო აჩვენებს ქართველი სპორტსმენები აჩვენებენ საუკეთესო შედეგს და იგივე ვთქვა 2015 წელი საკმაოდ მნიშვნელოვანია სალიცენზიო აი ამ ეტაპების გათვალისწინებით ფაქტურად ტრადიციულად ძიუდოისტები იწყებენ საკმაოდ აქტიურად მოჭიდავეებით და საბედნიეროდ ყველაფერი დასრულდა და ფაქტურად უკვე წურთნის პროცესები დაწყებულია და მე მჯერა რომ ეს სახეობა რასაც ჭიდაობა ქვია ნამდვილად თავს არ შეერცხვენს და ეს ტრადიცია კვლავ გაგრძელდება თუმცა ძალიან ბევრი სახეობა სადაც უკვე გამოჩნდნენ ახალგაზრდები აქვთ ამბიცია იგივე ფარიკაობა ში იგივე ძალოსნობაში სადაც ევროპის ჩემპიონატი ჩატარდება აპრილში ჩვენს დედაქალაქში რომ დევიზი უკეთ ვიდრე ვთქვათ წინა ოლიმპიადაზე რეალობად იქცეს სეუკი ბუნებრივი არ ღალატობს თავის დევიზს რომელიც უკვე მას შემდეგ ასე ვთქვათ არის ჩვენ ის სეუკი სლოგანი რაც საქართველოს უკვე დაიწყო დამოუკიდებელი სახელით მონაწილეობა ოლიმპიურ თამაშებზე და საბედნიეროდ ყოველთვის ისე ხდებოდა ფაქტურად ამ დევის ჯერჯერობით პრინციპი არ დაურღვევია პრინციპი არ დაურღვევია გასაგებია ლონდონის ოლიმპიურ თამაშებზე არ იყო სამი ოქროს მედალი ვიდრე პეკინში თუმცა რაო მედლების რაოდენობის მხრივ მაინც უკეთესი იყო ვიდრე ეს იყო პეკინში და აქედან გამომდინარე მაინც შეიძლება ითქვას რომ დევიზმა თავის გაამართლა თავისი შინაარსი მაინც უკეთ ვიდრე პეკინში იყო იმიტომ რომ მედლების რაოდენობა უფრო მეტი იყო ვიდრე პეკინში თავისთავად გავითვალისწინოთ პეკინში შეიძლება ითქვას რომ საქართველოს ნაკრებს ყავდა ოქროს თაობა დამოუკიდებელი ქართული სპორტის ისტორიაში ეს იყო მართლაც ძალიან მართლაც საუკეთესო თაობა ძალიან ხე შეიძლება ისე გამიგვდის ძალიან ხმა მაღალი ნათქვამი და გული მოუკლა თქვათ ახალგაზრდა თაობას მაგრამ ამ ეტაპზე არსებული რაც აქამდე დამოუკიდებელ საქართველოს სახელით ოლიმპიურ თამაშებში მონაწილეობთ ეს მართლაც გამორჩეული და საუკეთესო თაობა იყო და
bunebrivia ჩვენი იმედი გვაქვს რომ და დარწმუნებულებიც ვართ იმაში რომ მომავალში და მომავალში უფრო და უფრო კარგი თაობა გაიზრდება და ოლიმპიურ თამაშებზე ბუნებრივია უფრო ძლიერი გუნდებით ვიქნებით წარმოდგენილი. რაც შეეხება ზალიცენზიო ტურნირებს, პრინციპში ძალიან ბევრი აღარ დარჩა უკვე რიომდე, წელიწად ნახევარია დარჩენილი და წლევანდელი წელი, რა თქმა უნდა, ბუნებრივია არის გადამწყვეტი ზალიცენზიო კუთხით. Da sa licenzio maratonshi dziudoistebi iqreben sorat agnishnet tken da traditsulat qovltvis dziudoistebi iqreben yanuridan kve turnirebi tebir yanvar tebirol martchi da es teli tseli gaqerili ikneba bunebrivia da sali chven imedi gvakro sa licenzio khulebs isini svada svada saertashursu turnirebze tavistavat da agroveben da titkmis 100% vart dartsmnebuli ro rioshi sruli shemadgenlobit ikneba dziudo tsarmodgenili anu 7 vezonit kategoriashi მართლაც საუკეთესო ნა ოქროს თაობა და ოქროს ხანა თუ შეიძლება ითქვას ამ ეტაპზე უდგას ჩვენს ძიუდოისტთან ნაკრებს მე მგონი დამეთანხმები თამაში ზედიზედ ორჯერ გახდა ჩვენი ძიუდოისტი წლის საუკეთესო სპორტსმენი და ესეც არ არის არამარტო წლის მსოფლიოს კი ბატონო და ეს ბუნებრივი არ არის სახუმარო საქმე კარგია თქვენს აღნიშნეთ და ძალიან კარგია რომ ჭიდაობაში მე მგონი ნელ-ნელა ფედერაციაში ყველაფერი მიდის უკეთესობისკენ და ასე ვთქვათ ლაგდება და დაალაგდათ შეიძლება ითქვას მას ყავს უკვე ახალი პრეზიდენტი ძალიან გამორჩეული სახელოვანი სპორტსმენი მანუჩარ კვირკველია და დარწმუნებული ვარ რომ ყველანი დარწმუნებულები ვართ რომ ის ისეთივე კარგი ფუნქციონერი იქნება როგორი კარგიც და დიდებული სპორტსმენის იყო სამწუხაროდ ჭიდაობებში თითო-თითო წონით კატეგორია მოაკლეს ოლიმპიურ პროგრამაში და 7-7-ის მაგივრად უკვე 6-6 იქნება როგორც ბერძნულში ასე თავისუფალ ჭიდაობაში და ჩვენც იმედს ვიტოვებთ რომ ორივე სახეობაშიც რა თქმა უნდა სრული გუნდით იქნება წარმოდგენილი და ახლა ბუნებრივია არავინ არ მიწყეს და ეს ყველა მიცის რომ ჩვენი მთავარი დარტყმილი ძალა ყოველთვის იყო და ახლა რიოშიც დარჩება სწორედ ჭიდაობა და ძიუდო, თუმცა ბუნებრივია ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვა სპორტის სხვა სახეობებში თქვა მედლის მოპოვების შანსი არ გვაქვს. კარგად იცით, რომ ნინო სალუქვაძე თავის მერვე ოლიმპიურ თამაშებს უმიზნებს და ნინო ისეთი ტიპის სპორტსმენი და ისეთი დიდებული სპორტსმენია, რომ მისგან ყველაფერი ამოსალოდნელი. შესაძლოა პეკინშიც არავინ არ ელოდა მისგან ვერცხლის ბრინჯაოს მედლის მოპოვებას, თუმცა გამოჩნდა რომ მან შეძლო ეს და ანუ ისეთი მაღალი დონის სპორტსმენია რომ მისგან რიოშიც არ არის გამურიცხული რომ ასე ვთქვათ სასიამოვნო სიურპრიზი მოუწყოს მთელ საქართველოს. იგივე ძალოსნობაში აღნიშნეთ თქვენ კარგია რომ უკვე ეს მაგ პერიოდისთვის უკვე აღარ ის სპორტსმენები რომლებიც დისკვალიფიკაციურებული არიან ამ წუთას ამ დღის მონაცემებით სამწუხაროდ დოპინგზე ჩავარდნის გამო მაგ პერიოდში უკვე წელს უკვე ეხსნებათ დისკვალიფიკაციის ვადა და ისინი ევროპის ჩემპიონატზე უკვე მიიღებენ მონაწილეობას რომელიც თავისთავად თბილისში გასამართ და ეს კარგია რომ თბილისში იმართება რამე თუ ეს ბუნებრივია სალიცენზიო კლუბებსაც ითვალისწინებს სხვა სახეობებში პრინციპში შვილდოსნობაში რა თქმა უნდა გვაქვს იმედი რომ ლიცენზიანტები გვეყოლება იგივე ცურვაში ირაკლი ბოლქვაძე ძალიან კარგად გამოიყურება და ხოთ შორის დღეს გამთენიისას გამგზავრა მორიც შეჭიფდეს ასპარეზოთ და წარმატებები მას. რა თქმა უნდა, ანტვერპენში გამგზავრა ბელგიაში და სხვათაშორის ეს ის აუზი არის, მე ეს ის დარბაზია და ის აუზია, მე როგორც ვიცი, სადაც მან შარშან ბრინჯაოს მედალი მოიპოვა ევროპის 20 ახალგაზრდული ევროპის ჩემპიონატზე, ასე რომ კარგად აქვს დაცილი ირაკლის ეს აუზი და იმედია ეხლას გაგვახარებს თავისი წარმატებით. ჩვენ ვარაუდობთ, რომ ლიცენზიების ჭრილში სავარაუდოდ ამ ეტაპზე გვაქვს იმედი, რომ 35-40 კაცის სპორტსმენის, ასე ვთქვათ, რაიონში ვიტრიალებთ, არანაკლებ 30-ისა აუცილებლად ყოლება საავადოდ რიოს ოლიმპიურ თამაშებში. მოდით გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბროთ ჩოგბურთზე, ანუ ავსტრალიის ღია პირველობაზე. თქვენ გაზეთში ჩვენი თამაში საკმაოდ აქტიურად წერთ ამ შეჯიბრის შესახებ ხართგულ შემატკივარით და თავდაპირველად მოლოდინი. რა სენსაციები დაიწყო ეს ტურნირი?
ესე იგი, იანვრის თვეში, ასე ვთქვათ, როგორც ვიცით, ჩოგბურთში სეზონთაშორის შესვენება სულ არის თვენახევარი, ორი თვე, ანუ ნოემბრიდან იანვრამდე და იანვრის თვეში ჩოგბურთის ყველა გულშემატკივარი, ჭეშმარიტი გულშემატკივარი ბუნებრივია ელოდება ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მოლოდინით, რამე თუ პირველივე, ასე ვთქვათ, პირველივე სერიოზული ტურნირი არის სწორედ ის დიდი სლემის გათამაშება, რომელიც სტარტია იყო სულ ახლახანს 19 იანვარს და 1 თებერვლამდე გასტანს ავსტრალიის ღია პირველობა, რომელიც იმართება. Ძალიან დიდი ტრადიცია აქვს, მრავალწლიანი ტრადიცია, მდიდარი ისტორია და 104-ი იმართება წელს ავსტრალიის ღია პირველობა მელბურნის კორტებზე. სხვათა შორის უნდა გითხრათ, რომ თავდაპირველად იგი არ იმართებოდა ჰარდის სახის, ჰარდის საფარიან კორტებზე იყო ბალახის, თუმცა 1998 წლიდან იგი უკვე გახდა ჰარდის და თავიდან მწვანე ფერის ჰარდი იყო, შემდეგ უკვე ლურჯი ფერის ჰარდით შეიცვალა და ბევრს მოსწონს სხვათაშორის ჰარდზე ასპარეზობა, თუმცა ბევრისთვის, იგივე რაფაელ ნადალისთვის მაგალითად, გრუნტი უფრო მისაღები არის ვიდრე ჰარდი, მაგრამ ესეთი მაღალი დონის ჩოგბურთელები, თქვათ როგორც ნადალი, ჯოკოვიჩი, ფედერერი და ასე შემდეგ არიან პრინციპში უკვე ნებისმიერი ტიპის საფარზე, კარგად თამაშობენ და ასე ვთქვათ, გამოკვეთილი ფავორიტობა ყველა საფარზე კარგად შეუძლიათ თამაში, მაგრამ ახლა რაც შეეხება სენსაციებს, პირველი ვეტყვი, ნუ საერთოდ დიდი სლემის გათამაშებები არასდროს არ ხდება ხოლმე ისე, რომ უსენსაციოდ ჩაიაროს. და სხვათა შორის ეს ხდება ხოლმე ძირითადად საწყის ეტაპებზე სენსაციები. და ისიც, აი, სტატისტიკურად თუ გადავხედავთ, ისიც აშკარა და ნათელია, რომ ძირითადი მოულოდნელობები და ესე ვთქვათ, ხმაურიანი სენსაციები ხდება ხოლმე ქალთა შორის, ვიდრე კაცთა შორის, მამაკაცთა შორის. და მიმდინარე ავსტრალიის ღიაზეც ეს, ასე ვთქვათ, ეს ტრადიცია არ დარღვეულა და პირველივე დღეს ქალებში ისეთი სერიოზული სენსაცია გამოცხადა, რომელიც, ასე ვთქვათ, რომელსაც ალბათ ვერავინ ვერ წარმოვიდგენდა. ანა ივანოვიჩმა სტარტზევე წააგო შეხვედრა და ანა ივანოვიჩი არის რეიტინგის მეხუთე ნომერი და ბუნებრივია, მას არავინ არ უწევს წინასწარმეტყველებდა, რომ პირველივე წრეში იგი დატოვებდა ტურნირს და მაყურებელ ტრიბუნებზე გადაინაცვლებდა. ლუსი ხრადეჩკა, ჩეხი ჩოგბურთელი, რომელმაც ანას აჯობა, ალბათ არასდროს ვერ დაივიწყებს და არასდროს არ დაივიწყებს იმ მოგებულ თამაშს, რამე თუ ჩემი აზრით ეს იყო, სამომავლოდ არ ვიცი რას მიაღწევს ჩეხი ჩოგბურთელი, მაგრამ ამ ეტაპზე გონია, რომ ფიქრობ და დარწმუნებული ვარ, რომ ეს მისი კარიერის საუკეთესო მატჩი იყო და ამ ეტაპზე ყველაზე დასამახსოვრებელი. მეორე ხმაურიანი სენსაცია, რაც დაფიქსირდა დღეს, მოხდა სხვათა შორის დღეს დილით, როჯერ ფედერერმა წაიფორხილა, თუ შეიძლება ითქვას, და ძალიან ბევრს დასწყვიტა გული თავისი მარცხით და სხვათა შორის მათ შორის თქვენს მონამორჩილსაც, რამე თუ როჯერ ფედერერს ბავშვობიდან გულშემატკივრობდა, ძალიან, ასე ვთქვათ, რკინის როჯერია მართლა, როგორც მას შეარქვეს. ფაქტობრივად ბოლო 12 წლის განმავლობაში მას ამ ტურნირზე არ წაუგია. ეს იყო მისი, ასე ვთქვათ, წაგებით ნახევარფინალი არ ყოფილა მის გარეშე. მის გარეშე. ანუ ბოლო ეს იყო მე-12, ასე ვთქვათ, ცდამის, მაგრამ ბოლო ერთგვარად შეიძლება ითქვას, რომ 11 რიცხვი რაღაცა მაგიური აღმოჩნდა როჯერისთვის, რამე თუ ანდრია სეპი, იტალიელი ჩოგბურთელი, ვისთანაც დღეს როჯერი დამარცხდა. ანდრია სეპი მანამდე 10-ჯერ იყო შეხვედრილი რკინის როჯერს და 10-ვე მარცხი ჰქონდა განცდილი და სეპისთვის ეს იყო მე-11 ცდა და მე-11 ცდაზე, როგორც იქნა, მან ნავსი გატეხა ბევრისთვის სამწუხაროდ, მაგრამ პირველ რიგში თავისთვის და იტალიელი სპორტის მოყვარულებისთვის სასიხარულოდ ნავსი გატეხა და მე-11 ცდაზე როჯერ ფედერერს აჯობა. ეხლა რაც შეეხება თავად როჯერს, ბოლო 11 წლის მანძილზე როჯერ ფედერერი მინიმუმ ნახევარფინალამდე ყო, ეს იყო მისი მე-12, ასე ვთქვათ, და ბოლო 11 წელი მუდამ გადიოდა მინიმუმ ნახევარფინალში. ასე რომ 2-11 რაღაცნაირად დაემთხვა, მაგიურად დაემთხვა როჯერის, ასე ვთქვათ, კარიერაში, თუმცა ეხლა ბუნებრივია, მას მე წავიკითხე შემდეგ
მისი კომენტარები თავისთავად გავიცანი და ის ბუნებრივად ძალიან გულგატეხილი იყო ამ მარცხის თავისთავად არილოდა რომ ესე ნაადრევი ეტაპზე. Ფაქტურად 3 საათის განმავლობაში გრძელდებოდა ეს შეხვედრა, ვერ ვიტყვით რომ ესეთი იოლი გამარჯვება იყო, ვთქვათ. Არა, ფედერერთან ვინმე აღწევს იოლ გამარჯვება, საერთოდ მით უმეტეს სეპის რომ მიიღწია, ბუნებრივია ფედერერთან ვერავინ ჯოკოვიჩ ნადალ ვერავინ მე დამისახელებ თქვენ ჯოკოვიჩს მის ფედერერთან იოლად გამარჯვებს, რა თქმა უნდა, იყო ერთი პერიოდი ახალგაზრდა, ანუ ახალბედა Rafael Nadali, რომელმაც ერთადერთხელ შეძლო იოლად დაემარცხებინა როჯერ ფედერერი შოურეულ 8 თუ 9 წლის წინ როლან გაროსის ფინალში. Машин Nadal დღესაც მოიხსენება გრუნტის მეფეთ და მაშინაც 18 წლის ასაკში შემოიჭრა, ასე ვთქვათ, პროფესიონალურ ჩოგბურთში და პირველივე ხმაურიანი გამარჯვება. Არავინ არ იცნობდა მაშინ Rafael Nadal-ს, ის იყო მისი პირველი Roland Garros-ი და მისი, ასე ვთქვათ, პირველი გამოჩენა საერთაშორისო არენაზე და ჩოგბურთის სამყაროში და როჯერი იმ პერიოდში უკვე ლეგენდარული როჯერი იყო, მას უიმბლდონიც მოგებული ჰქონდა, US Open-იც მოგებული ჰქონდა და თავისთავად ვერავინ ვერ იფიქრებდა, რომ 17 წლის ახალბედა Rafael Nadal-ი მას ფინალში მოუგებდა, მაგრამ თუმცა იგივე 2003 წელს, როდესაც მან წააგო, ეს იყო ნალბანდიანთან და იმ დროს ნალბანდიანი ერთ-ერთი გამორჩეული და საუკეთესო ჩოგბურთელი იყო, ანუ ვერავინ ვერ იტყვის, რომ ეს მარცხი იყო შემთხვევითი დღევანდელი მეტოქისგან განსხვავებით. Არა, ნალბანდიანს ბუნებრივია იყოს ტოპ ჩოგბურთი, ეხა ვერ ვიტყვი, რომ ტოპ ჩოგბურთელებში, რა თქმა უნდა, ერთ პერიოდია 20-ულშიც იყო ნალბანდიანი და ეს მისთვის იყო საკმაოდ სენსაციური შედეგი. Qaradat იყო იჯდა, თუ შეიძლება ითქვას 20-ულში, Qaradat იჯდა 20-ულში, მაგრამ პირადად ჩემი აზრია, უნებრივია თავს არავის არ ვახვევ, პირადად ჩემი აზრია, რომ დიდი სლემის გათამაშებებზე ნალბანდიანი აი უპირობო ფავორიტად არაზრუს არ მოიხსენებოდა და მას უპირობო გამარჯვებას არავინ არ უწინასწარმეტყველებდა, განსხვავებით მისი თანამმულე Juan Martín del Potros-გან, რომელიც ასევე არგენტინელია ბუნებრივი და ძალიან კარგი ჩოგბურთელია, სამწუხაროდ მას ბოლო პერიოდში ტრავმა დარია ხელი და მიმდინარე ავსტრალიან ოუფენის მაგის გამო უწევს გამოტოვება მაჯის ტრავმა. ერთი წელია შარშან თებერვალში რო გაიკეთა მაჯის ოპერაცია, მას შემდეგ სარეაბილიტაციო კურს გასდის და ვერადავერ ჩადგა, ასე ვთქვათ, მწყობში. ძალიან ცუდია, რომ მიმდინარე ავსტრალიან ოუპენი მის გარეშე იმართება და რახან, ასე ვთქვათ, იმ ჩოგბურთელებს შევეხე, ვინც მიმდინარე ავსტრალიას ტრავის გამოტოვებს, ასევე არ შეიძლება არ ითქვას ცონგაზე, ჟო ვილფრიდ ცონგაზე, რომელიც სერიოზული ჩოგბურთელია, ბუნებრივია და რაც ყველაზე მთავარია, ბოლო US Open-ის, ბოლო US Open-ის გამარჯვებულზე ხორვატ Marin Cilic-ზე, რომელიც ასევე ტრავმის გამოტოვებს მიმდინარე ავსტრალიის ღია პირველობას და ალბათ ყველა დამეთანხმება, რომ ეს სამი ჩოგბურთელი რო ყოფილიყო წელს მელბურნში ტურნირი გაცილებით უფრო სანახაობრივი და გაცილებით უფრო საინტერესო გახდებოდა, თუმცა რაც არის ეს არის საჩოგბურთო ზეიმი მიმდინარეობს ყველა ჩოგბურთის გულშემატკივრისთვის და ცუდი უბრალოდ ის არის, რომ მე რა თქმა უნდა ეხა ანდრიას სეპის არანაირი ჯინი არ მჭირს თავისთავად და ყველა იტალიის კომაქს მინდა მიულოცო თქვათ მისი გამარჯვება, მაგრამ ბუნებრივია ჩოგბურთის მოყვარულებისთვის და თვითონ ავსტრალიან ოუფენისთვისაც რა თქმა უნდა ჯობდა, რომ როჯერ ფედერერსი ასე ნაადრევად არ გამოთიშულიყო ტურნირს. თუმცა რა ვიცი, დაველოდოთ, იქნებ სენსაციაც და საოცრებაც კიდევ შემოგთავაზო სამ ჩოგბურთელმა, ვერავინ იტყვის რა და როგორ იქნება. სხვათა შორის, როდესაც ესეთი რამ მოხდა რამდენიმე წლის წინ, ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ თუ ავსტები 4-5 წლის წინ ერნესტ გულბისტმა, ლატვიელმა ჩოგბურთელმა, უიმბლდონზე გაიბრწყინა და გააღწია მაშინ მან ნახევარფინალამდე და გზად მან ზუსტად არ მახსოვს ახლა ფედერერი იყო თუ ჯოკოვიჩი იყო, მაგრამ გზად მან ტოპ რამდენიმე ტოპ ჩოგბურთელსაც აჯობა და პირველად როცა მან გამოიმარჯვა რომელიღაცა ტოპ ჩოგბურთელს რომ მოუგო, ყველა ფიქრობდა რომ ნუ ეს მისი მაქსიმუმი იყო და მომდევნო წრეში იგი აუცილებლად ვიღაცასთან წააგებდა. მაგრამ ნუ აკრიფა, რაღაც მადა ჭამაში მოდისო, როგორც იტყვიან, და ნახევარფინალს უწია, როგორც გითხარით. და რა თქმა უნდა, არ არის გამორიცხული, რომ სეპმაც იგივე გაიმეოროს, მაგრამ სიმართლე გითხრათ, მე ამის დიდად არ მჯერა, მე ვთვლი, რომ ეს მისი მაქსიმუმი იყო ამ ეტაპზე და
მისთვის ეს დასამახსოვრებელი თამაში იქნება, ბუნებრივია, შეხვედრა იქნება, მან კომენტარებში აღნიშნა, ჯერ რა თქმა უნდა, ყველას არ აქვს იმის ფუფუნება, თუ შეიძლება ითქვას, რომ ზოგადად დიდი სლემის ტურნირებზე მიიღოს მონაწილეობა და მით უმეტეს ცენტრალურ კორტზე ითამაშოს როდ ლეივერის სახელობის ლეგენდარული ავსტრალიელი ჩოგბურთელის სახელობის, რომელიც 15000 მაყურებელს იტევს. ჯერ მარტო მაკროგადიან მეორე ჩოგბურთელის კომენტარი მაქვს წაკითხული და ლონდონის ოლიმპიურ თამაშებზე რამდენიმე მათგანთან ესე ოლიმპიურ სოფელში მქონია შეხება და სხვათა შორის გვისაუბრია, ხა ინტერვიუს დონეზე არა, ბუნებრივია, იმიტომ რომ ესეთ ტოპ ჩოგბურთელებთან ესე მარტივი არ არის ინტერვიუების გაკეთება, თუმცა მე თუ მოვინდომებ ხოლმე, ხანდახან ვახერხებ ხოლმე და მათ აქვს ნათქვამი, რომ აი იგივე თქვა უიმდონის ცენტრალური კორტი, იგივე US Open-ის ცენტრალური კორტი, აიღოთ თუ როლან გაროსი თუ ავსტრალია, ესე იგი ცენტრალურ კორტზე რო ჯერ საერთოდ სუ სხვა ატმოსფეროში ხვდები რა, იმ კორტზე რო გადიხარ, რაც არ უნდა ტოპ ჩოგბურთელიყო, რაც არ უნდა ყველაფერი ნანახი ქონდეს შენს ცხოვრებაში, ხო და 10-ჯერ ქონდეს თქვა ნანახი ნათამაშები რომელიმე ცენტრალურ კორტს, აი მე11-ე რაც რო გადიხარ, ზუსტად იგივე გრძნობა გეუფლება როგორც პირველად გახვედი. აი ანალოგიურად იყო სეპის შემთხვევაშიც, რომელიც მან აღნიშნა თავის კომენტარში. ჯერ მოხვდე როდ ლეივერის სახელობის კორტზე როგორც მოთამაშე, ბუნებრივია და შემდეგ შენს ბადის მეორე მხარეს იჯდეს ისეთი, იყოს ისეთი ლეგენდარული ჩოგბურთელი როგორც როჯერია, ეს ბევრს შეიძლება ზღაპარშიც არ ქონდეს ნანახი და ეს ზღაპარშიც ვერ იოცნებოს და მით უმეტეს გამარჯვებაზე საერთოდ საუბარიც არ იყო. თავიდან გავედიო უბრალოდ ჩემთვის, რომ სიამოვნებისთვის მეთამაშეო, სიამოვნება მიმენიჭებინა ჩემი თავისთვისო და ზოგადად ვთქვათ მაყურებლისთვისო, მაგრამ პირველი ორი სეტის მოგების მერე ასე ვთქვათ სლენგს ვიხმარ, მუღამში შევედიო და მივხვდიო, რომ უფრო დიდი სასწაულიც გაკეთება და მართლა მოახდინა მან სასწაული და მე ვფიქრობ, რომ ეს სასწაული მისთვის ამ არ ვთარსავ, ბუნებრივია, არც ნახსავ, მაგრამ მე ჩემი აზრით მე ვთვლი, რომ ეს სასწაული ამ მიმდინარე ავსტრალიან ოუპენზე მისთვის იქნება ბოლო, იმას გულისხმობ, რომ არა მგონი ეხა მან წინ ჯოკოვიჩის და თქვათ ნადალის ბარიერების გადალახოს და ნუ იმაზე საუბარი ზედმეტია, რომ საერთოდ ტურნირი მოიგოს. თუმცა ყოველთვის გამორჩეულია თქვათ გულშემატკივარი, რომელსაც მომარჯვებული აქვს კალამი და ფიქრობს, რომ კიდევ ერთი რეკორდი დააფიქსიროს. ყოველთვის ნამდვილად განსხვავებული ის კომაკი და როდესაც ტელეეკრანიდან უყურებს საოცრებას სიმშვიდე და ფაქტურად აი ეს 15000 ადამიანი მთელი იმ დროის განმავლობაში ცხოვრობს ჩოგბურთით. ცხოვრობს ჩოგბურთით გეთანხმებით და მე მქონია ბედნიერება. სხვათაშორის ჩოგბურთი ისეთი სახეობაა, რომ სადაც ხმაური ყვირილი, ასე ვთქვათ, გათამაშების დროს რა თქმა უნდა არ შეიძლება მოთამაშეების ბურთსაც ამოწოდებასაც არ აწუდიან, თუ სამარისებული სუჩუმი არ არის და ჩვენ ტელეეკრანზე ძალიან ხშირად გვინახავს, ნუ ესა რო ემზადება ესა თუ ის მოთამაშე ჩასაწოდებლად და ამ დროს ვთქვათ ვიღაცა მეცხრე იარუსზე უბრალოდ გაიარა, მაგასაც აქცევენ ყურადღებას. ანუ ჩოგბურთი ძალიან სპეციფიური სპორტის სახეობაა, ცოტათი თავისებურებიც არიან ჩოგბურთელები და აი ყველა დეტალს აქცევენ ყურადღებას. სამარის მე მქონია ბედნიერება, რომ დიდი ჩოგბურთელების მატჩი არა მხოლოდ ტელევიზიით, არამედ ცოცხლადაც მინახა უიმბლდონის კორტებზე. ნუ ეს უიმბლდონის საჩოგბურთო ცენტრი რა თქმა უნდა არის რაღაცა ენითა უწერელი სასწაული. მე მაქვს ელენე იმედი, რომ შენც აუცილებლად მოხვდები და შენი თვალით ნახავ უიმბლდონს, თუ რა სასწაული რამ არის და ზოგადად ამ დიდ ჩოგბურთელებთანაც სასიხილავ ცოცხლად. მართლა სულ სხვა სამყაროში ხვდები, აი ფეხბურთზე, კალათბურთზე, ყველა თითქმის ყველა სპორტის სახეობაზე ვარ დასწრებული ოლიმპიურ თამაშებზე თავისთავად, მაგრამ ნუ ჩოგბურთზე ალბათ იმით, ეხა რა ვიცი, შეიძლება მიკერძოებაშიც გამომივიდეს, ძალიან მიყვარს ფეხბურთზე, არანაკლებად მიყვარს ჩოგბურთი, ძალიან დიდი გულშემატკივარი ვარ და შეიძლება ვინმე მიკერძოებაში ჩამითვალოს, მაგრამ მე ვთქვი, რომ აი ხანდახან ჩოგბურთი ფეხბურთზე ან კაი კალათბურთზე მეტ უფრო სიამოვნებას იღებ, თუ ბუნებრივია კარგი ტოპ ჩოგბურთელების მონაწილეობით ცოცხლად ტრიბუნაზე ზიხარ და ცოცხლად ადევნებ თვალყურს მატჩის მიმდინარეობას. მოდით მსმენელს მოუსმინო და შემდეგ განვაგრძოთ. გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. კარგია, ლენდე რომ მოიციეთ კახალზე. გამარჯობა და კარგად გესაუბრება. მე ბოდიში ხვირო შევაწყოთ და ასე კარგი საუბარი, მაგრამ
Mă interesează zogirți răgăță, tu știi dreva și așa gătăriți. Atmă. Am de ne toliani tevi găcs, căha. Da. Dar rătă gătiți ne-l deva, samsă otchila umre evi sonza deva. E serți. Ne ore. Ce-i Irakli labate, uim doni stolini sahal gazdului, tolini spinal și șehza Roger Federer. Sau, nu, exite, otrida, se tagora, zalia, narta, ugia. Ai, pederi, ahla, penele, nalor, piro, nevada. Iragul la vază, da, gagar, ramokta. Da, sa gebi, atidima, da. Ești ramet, kavihsenotra. Uimbrdonis, titu, uimbrdonis, tornirsi, pinarsi, șehtnen, ceni, metreveli. Da, Jan Kodeshi. Alexandre Medvedev, Jan Kodeshi, Berger, Gauda, Damars, Hebole. Da, Soret, Indros, Ago, Pinarsi. Da, Agat, Uig, Voloba, Tari, Soret. Medvedev, Mașin, Ekotonoda, Uig, Donis, Čempionova, Desiknova, Čempionova, Zidiana. Izero, Čen, Ragasa, Horvakle, Čen, Sportsman, Deserti, Esgavorkuja, Tra. Așa că bine, Didi Medloba, Baton, Didi Medloba, mă tău de pirulat, s-am tău să-ți hilăm ură sport zăutkuat, rat om verhtebă. Tulia, rat că mă unda, ca să gebe, martla tauliani în tebi. Tebi cuvana vart, tiani cuvana, profesorul da tauli cargu aclia, ei gibe gudauri bato bacuriani. Samtul sat chilamuro trase bisase tu se tau istava duguacus, magram nu metaufci sa agunisnero. Peuri ramis ertobliu ba saciro, dam xolute tebi arali amis tu sacmaris rom umaglesi donis sportsmeni gazardo da sar tu samtri sportis saheoba tauise burat speci peuri ramari. Ik armate bismichceva, ședere bitu profituliere, tu cat vidre, armatul im zogir, sapkuli sporti sahel, bașin, beur comp, ertovli, ustanaris, tak au și reguli. Scot și risca, ha, șega, scot inept, lebiscin, rodesat sacartolos, eronul ma olimpiurma comitet, ma bagurianis proiectic arat gine, sam tris olimpiur, tamașeb se mașini, oert, cuari devisirat, omacara. Celian beuristui, se si o skepticuri, cadet scotile, ba magram, ragat se etape, birom, ca crțele buli, cu am proiectic, ca imtarepis, tres infrastructuri, stu asezri. Ჩვენ ბევრად წინ ვიქნებოდით ვიდრე ვართ. Იქნებოდით, ვიქნებოდით, მაგრამ ნუ პირველივე ჩვენ როგორც ვიცით ბორჯომ ბაკურიანის პროექტმა ასე ვთქვათ ის რო უკვე მიიღო აპლიკანტის წოდება რომ მიიღო მაშინ თავის დროს ეს ძალიან დიდი საკმაოდ სერიოზული წარმატება იყო. Ნუ კანდიდატად tad gahtuma უკვე ძალიან რთული იყო და თქვენ სხვათაშორის გამოგიტყდებით ამაში დასამალი არაფერი არ არის. თავიდანვე შეგუებული იყო ოლიმპიური კომიტეტი რომ დიდი ალბათობით სავარაუდოდ candidatii stăude băs, vreme mi-e greptit ta, nu rătăm atâra es pune brivia devizi, iho zâlin stori devizi iho da, martebuli devizi iho, nu știm de că țin aplicanții stăuneze imperiuci da urcit ta, nu știm de că agar am proiectis gânduit arăbă să anșoxarot, agar moxta gătăn cu bătii mașiro rom, așa tu cât miuhe dava tim drus martxisă da candidat atu ergahtomisă mai instru gărgzile bolu cu es proiectis aur audot infrastructura ta ustavat Petru Tkomariu Bași, Zamtrisa Iknebut. Echara Cehba Labadzeze. Triumfaluri mači, titelul Čuengan Zalian Karga Taxos. Irakli Labadze, Ari Čemi Zalian Ahlo Megubari, Elene Zalian Ahlo Megubari, Zalbat Mazdana Karga Dvicnot, mi misi Muna Zelobi, Zambiuri Tamashimak, Nana Hida Mačoris, Otkhmuzda Tramecers, Moskovi Zahal Gazul Olimpiur Tamashibze, Rodesac Mam. Čempionis წოდება მოიპოვა მაშინ ძალიან მაგარი ბიჭი იყო და არის ბუნებრივია და სერიოზული დონის ჩოგბურთელი იყო 50-ულში ვიღაცას მარტივად გონია რომ აი 100-ულში რა უნდა 100-ულში შესვლას ჩოგბურთში 100-ულში შესვლა არის აი როგორი რამ იცით რომ აი ძალიან სერიოზული შრომის აი ძალიან დიდი გამართლების თან სპეციფიური სახეობა კიდევ ერთხელ აღნიშნეთ და იც რამდენი სპორტსმენი ჩოგბურთელი აი დღეს სოფლიოს მასშტაბით ხა ციფრი კონკრეტულად არ ვიცი, მაგრამ დაახლოებით 100,000-ში 5-9 მილიონი ბავშვი შეიძლება ვარჯიშობდეს რა მთელი სოფლიოს მასშტაბით. Და ამ 9-9 მილიონი ბავშვიდან ყველა რო ვთქვათ 100-ულში და 50-ულში იყოს, ხო ესე არ გამოვა, ხო? ზოგი ვერ მიდის წინ, ვერ ვითარდება, ფინანსებია ძალიან ბევრი საჭირო. Ნუ ხელშეწყობა ბუნებრივია ფედერაციის სახელმწიფოს ირაკლიმ რაც მიაღწია und თავისთავად უპირველესად უდიდესი ნიჭის გამო მიაღწია. Ის იყო ძალიან ნიჭიერი ჩოგბურთელი და მასთან თამაში არავისთვის არ იყო ადვილი. Იგივე აგასის მოგება, აგასის მოგება პიტ სამპრასას და
peur sucil da tau istruze da smartla sa stauli cu indianul sera smașinii. Deci ați scris sene bent cu at rodisați sau probent Pune privia man care e cartul ciocbuț al lendii de calitate, oa, e hormuz date ulis mutamașe, e ghive uim din zemi, e odhec reșiga, uite, dam holod rapail na dar tanzago. E si ho, ragaț za ambiuri, e ragaț, lauit. Tanto ghive, ca uite, ales din eptim tros, ramdeni problema, e ho, dar ramdeni problemi, stundați mum za debis tu asa zrist, izdres rom copili, ko șeid le bait, ko zrum, am tu asa zrist, masta, zalian beur, misi tau bi sportsmen sarga, umartlem, dom, sa cartoloși, sot artuli periodi. Odhmuz date nic le birodis. Frata șoris în perioada ce Iraklis Rusa Dadiu, de ciocbucem, ciocbucem, otmustrijani, uratan, urive, ertiasaki, svarta, sami tu otmustrijani, metriare ciocbucem, da, e ca să gargat maxosro, handa handa, etmanet, tu ești pare, nu tu ești și rabune brivele, ele mesc sa academie, și e ca rameci, onu, șem de Iraklisanu, itardat, inca uida. Mă ciocb cu ce șeba mă mihtam, agram, tu când stau la tarnișnit, zahartul e perioada egoista, tu când Iraklis naerit alanti, da nici eri ciocb cu telebi, ai, ehlaru copil, cu Iraklis, ho, Iraklis, am epocașiru etamașa, anu, uzdam irti sau cuneși. Ho, mas, cațilebi tu prometis mihtseva, bunebriuie is nici irokono, dar as mașin conda, cațilebi tu metis mihtseva. Și ești într-o sahem, ți-ai poscurat, trebuie să-i hla o prometie a sportului, să dămi, tu ca bun, vidre mașini. Race e heba, legendarul la sebe, Metrevels, Alex, baton Alexandre Metrevels, da, hlobit, ertituist, sim tu tu ena heurist, sim conda, interviu, baton Alexandre Stan, nu de să-ți ghit pili și im cupe, bă, da, samus, da. Atițele se ubile cu unde tuorci tebi. Samuțdat, știi. Nu îmi prispeși cu tuorci tebi, ca zice, ce înta mașe, mașin, zan, argi de sa seamănă sau bare gamugui, da, mi-a dat un Alexandru Stas, ored cu odești în ta mașe, gaih se n-am bune brivia, da, agniș nero, tsharadjer tu at cercunda, sunt atât una zahar, a satuala, uite, una zahare ulicunda, ok, im de cerc, auda, cu odești, da, marțhe buli, da, marțhe, irtaderti marțhe, da, este un domnul spinal și medarț unde bulivar, mai nața arnișna, da, medarț unde bulivar, ima și ro, a im tchra mogibas, tu at mogibas, rați mai n-am de conda mogibuli, oilas gatsulida, am albatert un domnul spinalis mogibis sa nacelut. Mașin, mai n-am arnișna ro. Pe uri, ragața daim, tu ha, uarhopiti, pactore, beha, London și tu mai arau sa rucus, bune bruvi, am agram. Pinalis, cu ira sunt nagui etamașet, pinali, da, ratom, nu am, oameni dobis cam uragați, caiți, el etamașe, bi, da, cada udes orșeba, cada udes meure, trebuie să nu. Sportul e hamarte, e extra, modis, șentan, toate organizatorii, da, geubni baro, sadit sahși, ansastum roșii, trebuie să arătăm așa, tam așa, tu ha. Ai ganțul sportsmeni, ganțul vin sportsmeni arare, da, sportul este aset cu atis ariți, smuhami, ho sportul e muhami. I salbat verga igi, sunt pe la persoană. Ai rude să sportsmeni ganțul obili ruhai, muhudi, gad muhudi, mancanidan, șehudi, darba și tu, cu at corze, ori sa ati tadre, motelul asta, că te ptai cu concentrare buli, haroșen, ai hărțaci, gadi, harpina, liuna, itamașo. Da, ucem că ubne bianro, trebuie să agartam așa, putam așa, puhat. Unați ahui de ei, sau zinichi cu teba, unați ahui de ei, sau mihui de sastom roșite, și ele mă ure trise, și se te ganți copii, tu erai gai cu zora, mihui talba telene, hora, rase scheu nebit. Sare ganți copii teorii, se tertina țili. Da, e sa agniști nake de uaz, baton ma Alexandru Ro, e se țiu, alba, tertiti factori ro, me ure trise, i se vegarganeți hotu, tu ton vegarganeți cu euro, gurt scoat. Firul trebuie să fie cauve, ganz mobil, numai. Samțu Haru, este Mohta Roman, Cago, Ispinalida, Samțu Haru, Aisrom, Sakartul Skonda, șansi, Kartul Čogburtele, Sakartul Čogburt Skonda, șansi, Ro, Didišlem, Izgamarđe, Bulik, Holo, deci, în RT, Urta Tandrik, și Mara, Samțu Haru, Tasian, Mohta Mara, Bune, Brio, Imedi, Aruna, Dau, Kargo, Tarcum, Nebuli, Armero, Adretoguian,
cartul ciocburt, cartul îi ciocburtele, îți odesme de dischile, mi-s gămurce buli găte. Da, ca ha, thava dat spuzane tarai ciocburtul și a xodril, cart olimpiul s-a pus. Avo tu s-am băbero misiunea, cansa cu trebule, bim ata cu cansa cu trebule, surz mene bim. Tu ce gîm cine vii, tei romeli me mat canis, tu știi că la zemet at sagrut n-a bim vistan urtir tobași, oes. Scoate șoris, surz mene bim, rat mona, marto ciocburtele, scoate era pe un sport spunem să acut, mai la cansa cu trebit ciocburtele bim, marto se tu cat am mizde. Da, aga zanise, ra, igive Sharapova, romelic, tana zvermi, verana ira zvermi, potoc, cuero gada gogo, poto, mastanki, ra, ubralo tu mistris poto gada gogo, imi sa șuale veca armu, cuta dat suam, ra, para amasubaši, arana klep seriozuli, da, arana klep topčok burteli, uzniacki, cuole privat, ra, dat sua, ris, dat sua, arape, cuole privat, da se irnu, sa olimpiul sopelši, oila saxu, su, sarakuia upleba, da survili, da, șesa zleblobaro, mastan mi uide, sura tebis gada igos. Interviul cu Ace Rusta a se șemdic. Megonaro nu va fi ikneboda upro, a sa se tu catum catsri. Ratom hat se seti, ai televizor și urub di, ratom hat tavidan, ai seti spukondaro, ai urtirtoba și gaxmili, ai ikneboda maramaș, man șemdic, ai seti argiram gaaket, ai urtirt turnirzei, polboys ruid zahian, mumsa hure bice biro darbian holme. Natara Baușebi, Albert Kunske Knebat, Nanahi, Tauis Gurzero Moisua, Tauis Scaliro Dalevine, Tauis Banani, Mista Șocola, Dimu, da, ca e sau obra, e zbici, o șoc și spatara, sami tot Kunske Bici. Idee, cu atât, Roger Tasamcu Haroc, Șeheba, Armconi, Amagram, Iguet Songa, Songa Stankonda, Urtir Toba, Aracioul Ebriu, Adamian, Irtad Uivorgi, Șetki, Devat Satrena, Juru Darbaši, Uimdonis, Mașira, Sportul Centrului, Del Potro, Aracioul Ebriu, Urtir Toba, Șitsan, Gargi, Adamian, Iris. Del Potro, da, este atât, etroba, eha. Adamian, Sitrar, Memai, Gonia, Ro, Sportsmins. Tauidan vet roba izrogoriari. Srat, ma urebeli mai scute baram, mis aset mokmede bebit, mis sakcile, biti gibek orze, mis ikcevit, rogor mokmede. Scho, karkouli simpatia, antipatia, ugalib de badam. Iar angonia, roha del potros mimart, soplius, iar se bude sa adameni, mis tami uarhopita tikneba, gans robili. Rami tu martel da de biti pironeba. Sam suharot federer tanam konia, șeheba, iubi William tanat sam konia, șeheba, mara, imit svito e pro adre tu el ma tanat spectniba, contactul da mere mugah se mută usili. Da, bolok, it ha ca hasrul de ba pactiura, ce ni gada ce ma dres, rogor picrop, da avs, mai am de dislamis pirul turnir, su ca gamu cu atili pauri, ti, igive gogo nepsi, vize ce zile, băi, cu asrom, isi kneba gamar ce boli William si. Taus tauat, mehat, zanar gami hardeba William smaru. Igus arvar mesi gulșemat kivari, magram eha obiectul obat voit hota, ce în jurnaliste bi vartapi rolul și obiectul obat scrțnobarune dau carcot ho, obiectul urat,
rating-ის პირველი ნომერის შემთხვევით არ არის, ხო, უილიამსი და რა თქმა უნდა იგი განიხილება მთავარ ფავორიტად. მესამასე შეხვედრა მოიგო ფაქტიურად ამ მესამასე შეხვედრა არა, მესამასე შეხვედრა ითამაშა. დიდ სლემებში ის იყო მისი მესამასე თამაში. მესამასე თამაში 261 შეხვედრა მოიგო. 261 შეხვედრა მოიგო, ეს უკვე ისტორია და ლეგენდაა რა თქმა უნდა. და რაც შეეხება მამაკაცებში, მე მაინც ფიქრობ, რომ რადგან ფედერერი უკვე გამოვეთიშა ტურნირს, უკვე ნოვაკს გაეხსნა გზა ფართოდ და ფიქრობ, რომ ის გაიმარჯვებს. ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის. შეჯიბრის დასრულების შემდეგ იმედია კვლავ იქნებით ჩვენთან და უკვე დეტალურად ვისაუბრებთ, თქვათ. შემატკივარ შეუძლია გაზე ჩვენ თამაში ხილოს, ასე ვთქვათ, ფართო მიმოხილვები. კი, რა თქმა უნდა, და დეტალურად ვისაუბრებთ რა და როგორ იყო და მორიგე ახალი რეკორდებიც დავაფიქსიროთ. საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი კახა ბერიძე იყო დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი. მე 22 საათსა და 20 წუთამდე გემშვიდობები და ამ დროს დღის სპორტის ახალ ამბებს წარმოგიდგენთ. ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00-ზე.